საკრებულოს ერთი თავის მოადგილე თავმჯდომარის იყო რა თქმა უნდა ხელისუფლების წარმომადგენელი, მაგრამ მეორე მოადგილე კანონი ავალდებულებდა პირდაპირ უნდა ყოფილიყო ოპოზიციური მხრიდან. ეხლა განსაზღვროს საზოგადოება, რამდენად დემოკრატიულები ხართ თქვენ და ჩვენ დროს, ხო, რა თქმა უნდა, ეხლა იმიტომ რომ იქ სადაც სკამებთან მიდის თქვენი ხელისუფლება, დემოკრატიაც იქ მთავრდება. იქ მთავრდება დემოკრატიაც. იმათმა უცებ მიიღეს ეს კანონში შეესა ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, კანონში უცებ ცვლილება მიიღეს. ხო და დემოკრატიულობას მუთამაშობ და ძალიან ხო, იმიტომ რომ აი დემოკრატია ჩალენჯი თქვენი ხელისუფლების თავი რომ მოაქვს საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ოპოზიციური ფრთიდან აუცილებლად კანონი ავალდებულებდა, ხო, და კომისიის თავმჯდომარეობასაც კანონი ავალდებულებდა ოპოზიციური ფრთიდან. თქვენ არაფერი არ გემეტებათ, ახლა თქვენზე არ მაქვს ლაპარაკი. იქ პარლამენტში ვინ ძღებულობდა ამ კანონებს? ოპოზიციისთვის არაფერი არ ემეტება თქვენს ხელისუფლებას. კანონი არ ავალდებულებს მოადგილეს და სამრეალობა იყო. ბლობას გიქდით?